სხვათა შორის ტყუილად ვუწუნებდი, ხიდ მქონდა გარეთ ადგილი. როგორც უყურნის გავატარეთ. 5 საათია. სამი ღა დარჩა და უნდა ვნახო მართლა სამი დარჩა თუ არა. Welcome aboard Colorado Springs. ორი დარჩა. ახლა გავარდავ და Group 2 and 3, welcome aboard for Colorado Springs. At this time, I'd like to offer boarding ძლივს მივდივარ, უკან ბრუნდები. მეგობარს მივწერე, რომელიც მომაკითხავს წამომიყვანს აეროპორტიდან, ჩვენ მივხვდით რომ იმას აეროპორტიდან წამოყვანა არის ყველაზე დიდი სიყვარული ჩვენი, რაც კიდე შეგიძლია გააკეთო. განსაკუთრებით მაშინ, როცა აეროპორტი ერთ საათს დაშვებით რა სახლისგან. მაგრამ საბედნიეროდ არ მომიწევს მარტო ბოდიე, თანხა ტრანსპორტი აღარ არის, 12-ის პირველის მერე მატარებელი აღარ დადის, ამიტომ ქალაქში ვერაფერ მაინც ვერ მოვხვდებოდი, უნდა დავლოდებოდი ან დიდის ხუთამდე, ან უნდა ტაქსი წასულიყავი, ტაქსი დაახლოებით 100 დოლარამდე ღირს, მაგით დამწვავ ხუთის. არა, ჩვეულებრივად ყინავს და რიგში ვდგავთ, არც ისეთი არ ვიცი რამდენი ხალხია, მაგრამ ბევრი ვართ. ექვს ჯგუფად არის გამოწახებული ხალხი. აი, კარგად, აქედან ვხვდები, რომ დამეწყო უკვე post travel vacation დეპრესია, იმიტომ რომ არ გვია ყოფნა. ესე იგი, ხო, სახლში დავბრუნდი და ვინც არ იცით, მიუხედავად იმისა, რომ მაიამიდან დაბრუნდი და როცა მივდიოდი აქედან, როცა მივდიოდი აქ ისეთი თითბო იყო, ქურთუკის და ყველაფრის გარეშე წამოვედი. სამაგიეროდ, როცა დავბრუნდი, იმხელა თოვლი დევს, სეტყვა ცალკე ბარდნის, მანქანა თოვლით არის დაფარული, ყინულის ხელას ისქიარავს ყველაფერს. ხო და ჯერ სახლში მოვედი ღამით, მეთქი სახლში მომიყვანა, იცით ვინ? ერთმა მეგობარმა მომიყვანა სახლში და მითხრა რომ შენი მანქანა გინდა დაგტოვო იქ, რა ქვია, სტეიშენზე, რომ სადაც მანქანა მყავდა დატოვებული. და მეთქი არა, ძალიან დაღილი ვარ ახლა, ამიტომ ჯერ სახლში მომიყვანა, დავიძინე, მერე დილით სხვა მეგობარს ვთხოვე რომ მანქანასთან მეაყვანე. წამოვიყვანე გზაში ყველაფერი იყო გადაპენტილი, ძლივს მოვიყვანე, იმიტომ რომ 40-იან გზაზე მივდიოდი და 20-ით, ისეთი სავსე იყო. და ეხლა მაქვს ოთახი დასალაგებელი, იმიტომ რომ ოთახი გაჩვენოთ რა მდგომარეობაში დავტოვე, რომ მივდიოდი და ეს არ ვღადაობ, აი ესე დავტოვე, აი ოთახი, იმიტომ რომ ფრენიდან ორი საათით ადრე გავიღვიძე და აეროპორტი არის ერთ საათი დაშორებით, ასე რომ ყველაფერი ყუთები, რაც ზაფხულის წანსმელი მქონდა იმ ბოლოში შეტენილი და ყუთებში მედო, ჩამოყარე, გადავტენე ყველაფერი იატაკზე მოვყარე, რომ ერთი შორტი მეპოვნა, რომელიც სხვათა შორის სულ ერთხელ მეცვა. და აი ეს სიტუაცია იმავს ვქენი, ასე რომ ეხა უნდა ავდგეთ და დავლაგდეთ. და ჩემი ის emotional support-თვის ვანილის სანთელი. ადრე არასდროს არ მიყვარდა ეს რაღაცებში ფულის ხარჯვა. მეთქი რა არის? 5 დოლარი დახარჯო სანთლისთვის? და ეხა ისე მინდა მთელი დღე სანთლებს ვათვალიერებ. რომ ვიყიდო დავდო ხოლმე და ვყნოსო. და საკუთარი ოთახი რო გაქვს უკვე და საკუთარ რაღაცა მოგწონს სადაც ცხოვრობ, გინდა რომ გაალამაზო ცალკე იმ რაღაცა ოთახის ვანილის სენთიანი შიფშიფებს ვყიდულობ, ცალკე რაღაც მოსართაბს, ცალკე იქ რაღაცეების ხატვას ვცდილობ, რომ დავკიდო. ასე რომ მოდი დავიწყოთ. სხვათა შორის აი იმის დაყენება მინდა ერთი Google ის არის რაღაც. ეს უნდა და სად მაქვს კიდევ ერთი შტეფცელი თუ არსებობს ჩემ სახლში? მიპოვნით. ნუ ჩავხტო ნახოთ ერთი ეგ ამის არა გამო. ე გოგოებო ახალი კაბა გვაქვს. ესე იგი Playing right now. Google stop. ოღონდ კამერას ნორმალურად დავდებთ. გამოვჯდები ალბათ. Give me a twirl. ძალიან მომწონს. ოღონდ ეს რეალურად არის მაისური და კაბა. და ეს მქონდა თავის დროზე ჩამოსულიყო, რომ მაიამიში ჩამეცვა. ძალიან მოხდებოდა იქაურ aesthetics. მოდი ახლა შემდეგი კაბა ვნახოთ. რომელიც დარწმუნებული არ ჩამეტე, იმიტომ რომ ერთი ბეწვია. ესეთი მოკლე არც გაჩვენებთ, მაგრამ ზუმ როგორც კარგად, ხო ესე. მაგრამ ძალიან მოკლეა. ამას ვერ გაჩვენებთ. თან ეს კიდე ერთი კაბაა, რომელიც გრძელი მკლავით მოვიდა, მიუხედავად იმისა, რომ მოკლე შევუკვეთე, ამას არა see-through-ა, ამიტომ თეთრი underwear მჭირდება, თეთრი საცვლელები. მაგრამ yeah. არ ვიცი. არ ვიცი, მომწონს თუ არა. მაგრამ ტანზე ჩემი აზრით კარგად, უბრალოდ ნუ საცვლელები უნდა შეურჩიო სწორი ფერი. ადამიანს რომელიც ახმას დაბრუნდა იმიდან. აი ეს ჩავყარ რა. დასვენებიდან ეს არის საჭმლის ყიდვა, იმიტომ რომ სახლში ბევრი არაფერი არ მაქვს, ასე რომ მე და გამოცდილები ვართ, რომ ვიყიდოთ რაღაცეები. აი რა გვაქვს აქ? აი ფასები როგორია? Plum, seedless watermelon. მე ჩემო ცხოვრების რაღაც ეტაპზე შევცვალე როლები, მე ვარ adult, უფროსი და ჩემი არის თინეიჯერი, იმიტომ რომ დილიდან ტელეფონშია, თავი ვერ ამოუყოფინე. დილიდან თავი ვერ ამოუყოფინე ქალს ტელეფონიდან. ნახეთ. ტკბილეული. ეს არ გვეჭმევა. იმიტომ დიეტაზე ვართ. დილიდან გავიგდე ის რა ქვია. კრეატინი. მოვიმეტოთ ცოტა muscles. მერე დარბაზში ვიყავ, მაგრამ მაგის არც ერთი ვიდეო არ მაქვს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვკვდებოდი, პირველი დღე იყო უკან დაბრუნების, ამგვარად შოპინგზე ვარ და ჩემი შიერი შოპინგი ცუდი ვარიანტია. ჩიფსები მაქვს გამოტანებული შეხედოთ. ვფორცებდი. გზაში შევჭამე. ეს რაღაც და ძალიან გემრიელია. მთელი პროგრესი აქ წავიდა ეხლა. მოკლედ ხალხო ვიკეთებთ ეხლა სადილს. პირველ რიგში აი ეს მიქსი მაქვს ბოსტნეულის. ლურჯი ჯამი. ცოტა მიქსი. ხორცი ბღუმელში მეწვება. Spinach and spring mix. Okay, ამას spring mix არაფერი არ ეტყობა. ძირითადად spinach არის. ნო, spinach არის უბრალოდ. მაგრამ კი მომყიდეს. ნუ ქვია. ოთხ რაღაცად. აი უშავს. ეს ფორთლები გვაქვს აქ. კარტოფილები მაქვს ცოტა ჩაყრილი არა უშავს. იმის გამივიღებთ საკმარისად. ავოკადო მინდა ჩამეჭა, მაგრამ მეზარება ავოკადოს დაჭრა. მიუხედავად იმისა, რომ სულ ერთი ავოკადოა. სანამ ოდნავ ცივია, და მაგარია. ასე რომ გამოვიღე მაინც და დავდე თავის ადგილას, რომ ცოტა ნათებე. ადრე ვიყიდეთ ეს არის, მაგრამ აღარ არ მიჭრა მე ადრე რა. ერთ თვეც არ იქნება. ამიტომ ამას ვუზობთ ამას და აი ეს ვიყიდე. Tortillas, corn tortillas, რომელიც არის მწვანე, იმიტომ რომ შიგნით რაღაცები აქვს. ამიტომ ერთ ცალ ამასაც გამოვიყენებთ, შიგნით შევდებთ. მოდი ჩვენ სტეიკს შევხედოთ რა შვება კარტოფილ ფრის. ბუმ. ასე ვარში პარმეზანიც ვიპოვნე. და დღეს საღამოს რაღაც მოვინა ეს საპატიჟებელო, იმიტომ ეს ნუ ვჭამო. ვიბანაო, მოვემზადო, ჩავიცვა. ბუმ და წავიდეთ. დღის ვარჯიშობამდე თუ მაინც ვჭამ მაგდენ რა, არ ვიცი, მაგრამ არა უშავს. ყოველთვის გახსოვთ რისთვის ვარჯიშობთ. ვიღაცები ვარჯიშობენ იმის, რომ ლამაზი სხეული ქონდეთ და კუნთები, მე იმის ვარჯიშობ, რომ ჩიზქეიქები და არა, ჩიზქეიქს ვერ ვიტან, რომ შოკოლადის ნაცხრები და სალათები ვჭამო, რომელიც რეალურად სალათი კი არა, კალორიის ბომბაა. არა უშავს. ყველა სხვა სხვა მიზნები გვაქვს. And that's okay. მოდი აბა, მოვასხათ ეს. ვაჭრეთ. Okay. Please be good. გუნდზე მიმოვასხეს. აი ეს მჭირდება მეორე ჯამი, რომ შიგნით ჩავყარ და toss. Better. Toss it better. Okay. აი პარმეზანი. აბა.. ცუდი არა. ცოტა ხანს კიდე დავტოვებდი, სიმართლე რო გითხრათ ამას. რა წაფას ვერ შეიძლება. წაფა მეჟარებოდა. რატო ფიფრი? ეს მზად ამას ტიპს არ მივიღებ. თუ არ მაგას მალე. მე მაგიდაზე გადავინაცვლო თორემ ძალიან ვისიდი წროვე ამ ადგილში. თქმა უნდა არ ვივიწყებთ, რომ მაქვს მას ვიარჩე ჩემი საყვარელი Chick-fil-A სოუსი. რომელიც წინ, იმიტომ რომ რამეს რო ყიდულობ ხოლმე გაძლევენ სამცალს. და რეალურად სამცალი არ მჭირდება ხოლმე ერთი სადაც მშვენივრად მყოფნის დანარჩენი ორი სახლში მომაქვს ხოლმე, იმიტომ რომ უგემრიელესია ეს სოუსი, მაგრამ ბოთლს არ ვყიდულობ, რეალურად ეხლა გამოვშვით, უკვე ბოთლებით ყიდიან. მაგრამ არ ვყიდულობ სპეციალურად ბოთლს, იმიტომ რომ შეგნით არის კატასტროფა კალორიებზე. მაგრამ 1000-ში ერთხელზე შეიძლება. თუ მოხდა და მომრჩა, რატომაც არა. Like cheat meal. მშობისა ყველას, როგორც იქნა მე ღირსად მის დაბანა და გასუფთავება, იმიტომ რომ აეროპორტის იატაკზე 13 საათი ვიგორიალე, იმიტომ რომ სხვა საქმე არ მქონდა. გაჩვენებთ ჩემი სახლის ფიტს, ეხლა მივდივართ რომ ვისაუბროთ. სხვათა შორის მაქვს ძალიან გატვირთული დღე, იმიტომ რომ დღეს მაქვს professional conference, მივდივარ ჩემ უნივერსიტეტში, უკან მიუხედავად იმისა, რომ დაამთავრე. ძალიან უცნაური შეგრძნება უნივერსიტეტში უკან დაბრუნება, როცა დაამთავრე. ეს მგონია, რომ არალეგალურად რო შეპარული სადმე. საუსმო გვექნება cream cheese. Regular. და ბევრი წყალი და ჩაი მინდა კიდე. ბევრი ჩაი. ჩემი ხედი. აქ პატარა დივანი ვარ, რომელიც უბრალოდ ალბათ საუკუნე არ გარიცხა. აი თუ ხედავთ ამ პატარა რაღაცას არის ჩემი მწნილი. მე ჩავდე ეს მწნილი. კომპოსტოსი წითელი თან. აი ხანდახან მარტოობა, აი როგორ მეყვარს ახლა ეს საწყარო კაცს ჭანება რო არ არის ახლა ჩემთვის. რო ვარ, რო კითხვა ადამიანს დეპრესია მოქვს, მაგრამ თან ვერ ვიტან მარტოობა და თან გიждები ისე მომწონს მარტოობა. ვიწყებთ დილით ჩაის. ვიწყებთ დილას ჩაით. მაქვს აჰმადის strawberry tea. ეს ჭიქა არ ვიცი იმეს გეცნობთ თუ არა, ეს არის Technovation Challenge-ის ჭიქა. ამაში ვიღებდი მონაწილეობას ჯერ კიდე სკოლაში რო ვიყავი, მერე ვიყავი მენტორი და ასე რომ ვინმეს თუ გაინტერესებთ აუცილებლად დაგვიგებათ, საქართველოში არიან, ისევ აკეთებენ, ისევ დაიწყეს პროგრამა. ასე რომ მიდით. კიდე ერთი რჩევა მაგდალენასგან ეს არის, რომ ახალი რაღაცის ყურება დავიწყე. მარტო ინგლისურად არის, YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ, ვისაც გაინტერესებთ. ქვია Financial Audit. ისეთ საცილო გვხვდები უბრალოდ. ანუ იწვევენ ხალხს, ვინც ვისაც აქვთ დიდი ფინანსური პრობლემები. ეს იქნებიან აი ძალიან ხშირად არიან ჩვენ ხელა ხალხი 25, 24, ზოგი 30 და აი ვალებში იხრჩობიან და თან ისეთ დებილობა რაღაცეებში, რომ გააფრენ. აი აუცილებლად ღირს ყურება. კარგი, ვნახოთ რას ვჭამთ. ხორცი კეთდება, ამიტომ მაგას შემდეგ ტოსტი და წავუსმევ. ო. ცდობა ეს გავხსნა. აუ, it's hot. ამას ო cream cheese გიждები. ისე მიყვარს. ალბათ მეტყობა. სულ მაგას ვჭამ. ყოველ ლანჩზე, ვახშამზე თუ საუზმეზე. ოკეი. ამას არუგულა. ასევე გვაქვს ეს mixed veggies. დავადოთ ზემოდან ხალაპინიო. მე მგონი ცოტა მარილი უნდა, მაგრამ არა უშავს ჯერ მოდი ესე ვნახოთ. ჯერ კრიმ ჩიზამდე ვერ ჩავედი. უგემრიელესია. ეს არის corn tortilla, რომელსაც მგონი სპინაჩი უნდა ქონდეს შიგნით. უამრავესია. აგე მეგობრებო, შეგვეძლო ნელა ჩავლაგდეთ ეხლა და წავიდეთ. ვერ გადამწყვეტია წავიღო თუ არა ლეპტოპი. იმიტომ რომ თან სპიკერებს უნდა მოусმინოთ, მაგრამ თან და iPad-ს დასატანად ასე რომ მგონი უბრალოდ ტელეფონით მივდივარ. მგონი არაფერი ვორქშოპი არ გვაქვს, უბრალოდ უნდა მოусმინოთ, ასე რომ უბრალოდ ტელეფონით წავალ. და ნახოთ რა იქნება. დიდი ხანი გავურბოდი მანქანის ქონდა სხვათა შორის და მიზეზი იმიტომ იყო რომ ვერ ვიტან ტარებას. ნუ ეხლა მომწონს ხანდახან, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ვერ ვიტან, განსაკუთრებით ღამით და ღამით არის როცა მჭირდება რეალურად მანქანა. მაგრამ ერთი პლუსი არის რომ ზამთარში შემიძლია აი ესე ვიწოწიალო ნახევრად უბრალოდ მოხურული კარდიგანით და არ მჭირდება ყველგან ქურთუკის თრევა, იმიტომ რომ ერთი გასაოცარი ფაქტი ამერიკაში ცხოვრების შესახებ ის არის, რომ ქურთუკის საკიდები არსად არ არის პრაქტიკულად. თუ დიდ მეგაპოლისში არ ცხოვრობ, იმიტომ რომ იქ მანქანები ბევრს არ ყავს. და იმედია ჩემი მანქანა არ არის გათრეული. იმიტომ რომ ვერ გაიგებ ამ საცხოვრებელში სად შეიძლება პარკინგი და სად არა. მაგრამ არა, აქ არის. მაგრამ პლუსი ის არის, რომ შემიძლია ეხლა ესე წავიდე. ჩემი პატარა დგას იქ. სიუი. On how this process should be optimized. That's useful. Yes? How do you see the pricing for AI? Last question. Paul earned his BS and MS in statistics from BYU, and then his PhD in statistics from კარგი, კონფერენციას დავესწარი, ცოტა ენა მოვიფხანეთ გოგოებთან, ჭორაობით, მოგვიყევით ჩემი ბოლო აპდეითები. ახლა მივდივართ სახლში, უნდა გამოვიცვალო, იმიტომ რომ ice skating-ზე მივდივარ და გარეთ ცივა. მაგრამ არა უშავს. იმიტომ რომ მანამ მანქანაში ვიდები. დღეს მაქვს საინტერესო დღე. რამდენი ხანია ნამდვილად დრო არ მქონია, ანუ ძალიან საინტერესოა, რომ ძლივს მოვედი კამპუსზე. ისე რომ არსად არ მეჩქარება, არც გასაქცევია რო არა, დაღლილია რო არა, არაფერი მისასწრები არ მაქვს. და ისე მაგალითად ცხადე, რას რომ მქონდეს თავიდან დავიწყებდი უნივერსიტეტს, თავიდან გაველდი ამ ყველაფერს. და რაც უფრო მეტ დროს ვხარჯავ კამპუსზე უკან მოსვლაში, მით უფრო ვფიქრობ, რომ მგონი მინდა რომ გავაგრძელო ისევ დოქტორანტურაზე სწავლა, ჯერ ვერ მომფიქრებია ძალიან 50-50-ზე ვარ.